მემარცხენე ძალების კანდიდატი ანდრეს მანუელ ლოპეს ობრადორი მექსიკის საპრეზიდენტო არჩევნებში ლიდერობს. ამის შესახებ ქვეყნის ეროვნული საარჩევნო ინსტიტუტში განაცხადეს. ინსარი მონაცემებით ობრადორმა ამომრჩეველთა ხმების 53% მიიღო. კონკურენტებმა ობრადორის გამარჯვება უკვე აღიარეს, მას მსოფლიო ლიდერებმაც მიულოცეს, მათ შორის ამერიკისა და ვენესუელას პრეზიდენტებმა. საყოველთაო არჩევნები მექსიკაში კვირას გაიმართა, საბოლოო შედეგები რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. ეს არჩევნები მექსიკის ისტორიაში ყველაზე სისხლიანი აღმოჩნდა. ათვიანი წინასაარჩევნო კამპანიის მანძილზე 120-ზე მეტი კანდიდატი მოკლეს.